იქ მაინტერესებს რა რეფორმები გატარდა, გაარემონტეს, არ გაარემონტეს, ეს ყველაფერი ხო უნდა ვნახოთ, კაცო. შიგნით ფლიგელი. ხო, იქ რაღაც ერთ ორ ადგილას ბათქაში იყო ჩამოყრილი. ცალკე ციხე აგვიშენონ თქო მაგას. ეგეც შეიძლება. კერძო ციხე. შენ ისე რო გიყურებ ის არის, უკვე ის ფილოსოფიური გამოხედვა გაქვს უკვე ფილოსოფოსის. ფილოსოფოსის გამოხედვა გაქვს იქ პროცესებზე შენ შემოგევლი. შენებს ხედავ ხოლმე რა ძმა გავიცანი ესე ახლოს არ ვიცნობი. მშობლები, რა ვიცი, ძმაო, ვამაყობთ გადაჭარბების გარეშე. არა იმიტომ რომ ეხა ციხი და რეკავ და აქ არა, მართლა ესეა და მე ვფიქრობ წესით უნდა გრძნობდე მაგას რა. კოცნი ძმაო, არ ვიცი, არ გავუფრთხილდი, ვიცი წუთები. ასევე. აქედანაც და გარეთაც და ყველგან. ასევე ჩემო კარგო, გენაცვალე, კოცნი, გავუფრთხილდი, ოქროს ფასი აქვს მან წუთებს. ი პატარა კაბინაში ხარ ეხა? თუ სხვანაირია მან? ხო. ჩემთან პატარა, ნუ პატარა არ ეტყვის, მაგრამ. შენ საკანში ცხელა? და გენაცვა, ხო, თორე იქ შენ შემოგევლე. კაი, ჩემო კარგო, მართლა მე სიამოვნებით ვლაპარაკობ, პროსტო ვიცი რომ ბევრგან გექნება დასარგი. გენაცვალე.